ეს არის Apple-ის ხარისხი. აი ეს. ხედავთ? აი ამას ხედავთ? აი ეს რა არის? აი ეს რა არის? ეს არის ჩვენი iPad Air-ი. Smartphone არის ყველაზე საუკეთესო პლატფორმა, სადაც შენ შეგიძლია ივაჭრო ყოველგვარი საკომისიოების გარეშე. ნონსენს რომ დღემდე ბარდაჩუკი არ ეკეტება და იგივეს უშვებენ, ხო იცი საკეთს და იამკაზე თხრაშა ესე გადმოიცა. ხო არ აკეთებენ, მაინც იყიდიან. ოკეი, მივდივართ App Store-ში. ხო, ეს არის ჩემი უსაყვარლესი ფირმა. აი ჩემი მაიკები გახსოვთ ალბათ, ჭრელაჭრულა მაიკები. ეს არის ეს ფირმა. Dizigual. ჩემი უსაყვარლესი ბრენდია მაიკების და აი ესეთი ჭრელაჭრულა ზმანების, რომლებიც თქვენს მოგწონთ, უყურებთ და მეკითხებით ხოლმე ხშირად სად იყიდე რაღაცეო, აი ეს არის. Dizigual, აქაც შევარდები ცოტა ხანში, შევესევი და რაღაცებს ვიკვირდი. მაგრამ ჯერჯერობით მივდივარ App Store-ში. Hello. ამ წუთას ვიმყოფები ბარსელონას App Store-ში. ერთ რაღაცას განახებთ, ოღონდ ამ ყველაფერს იმიტომ განახებთ, რომ არანაირი არც მონტაჟი არ არის, არც ელიავაზე არა ვარ. მე ვიცი რომ დაიწყოთ. შენ ელიავაზე ნაყიდიო და ელიავას ბაზრობის MacBook-იც მაქვს, თქვენი კომენტარებიდან გამომდინარე და ვაფშე ყველაფერს AliExpress-ზე ვყიდულო. მიხვდით ხო? ეხლა ერთ რაღაცას განახ. ოფიციალურ App Store-ში ვარ, ბარსელონაში. და iPad-ის ყიდვა მინდა. ხო ამბობ, Apple-ის ხარისხი და ვაიმე და ხო გიждდებით ყველა. ეხლა შეხედეთ რას განახ. ეს არის iPad Air-ი 2022 M1-ზე. ვინაიდან რადგანაც მე სახატავად მჭირდება, ყოველთვის ვაქცევ ესეთ რაღაცებს ყურადღებას. თქვენ საუბრობთ ყოველთვის Apple-ის ხარისხის უსხვარი და ასე შემდეგ. შეხედეთ. თითზე დააკვირდით და ეკრანს დააკვირდით. ოდნავ ვაჭერ, აი ძალიან ოდნავ, აი არც კი. ეხლა შეხედეთ ფანქარს. ხედავთ? აი ამას ხედავთ? ოღონდ ეხლა არ დამიწყო რომ მან სტენდზე ნადებიაო და რაღაცაო. ყველას იგივე აქვს აბსოლუტურად. როდესაც შენ ხატვით ხარ დაკავებული და აი ამ ყველაფერს ყურადღებას აქცევ, აი ხა ვინც ეხა პროსტა საიტებს ქეკავს და Yahoo-ზე შედის და Facebook-ს ატრიალებს იქ და აბრუნებს ის 100 წელი მაგას ვერ მიხვდება. მაგრამ ელემენტარულად თუ მართლა რეალურად რაღაცას იყენებ და რაღაც გამკეთებელი ხარ ცხოვრებაში, ვაფშე. ესეთი რაღაცა დაგჭირდება, ხო? აი, ხედავთ, ეს ხატვა არ არის. ეს არის, როდესაც პენსელს ოდნავ აჭერ. ხედავთ? ეს არის Apple-ის ხარისხი. აი ეს. და Galaxy-ის ტაბები ესეთ რაღაცას არ აკეთებენ. ეხლა გადავიდეთ შემდეგზე. რო არ თქვათ, რომ ის ბრაკი იყო და ეს სტენდის არისო და ასე შემდეგ. ხედავთ? ხედავთ? მაგრა არ ვაჭერ, მართლა არ ვაჭერ, მაგრა საერთოდ არ ვაჭერ. ეს ერთი. ეხა ფანქარი. არის მინიზეც? კი ბატონო, არის. გადავიდეთ პროზე. არის იგივე? არის მოწოდების ხარისხზე? მოგეწონათ? მე არ. მაგრამ მაინც ყიდული. იმიტომ რომ ჭირდება. აქ რაღაცა განსაკუთრებულად მოყვარახჩინა სიტუაცია. იქ უცბად გოგო გამოვარდა, არაფერი პრობლემა, პასპორტი დამრჩა და ეგეც დაიკიდეო და სკრინი ვანახე ვაფშე და იქიდან დაანათეს თავის ჯადოსნური მაგიური ისა რა ქვია. რამაგარი რაღაცეები აქვს, ხო იცი? iPhone-ებში აქვს ჩაწერილი თავის საბუღალტრო პროგრამები და პირდაპირ პასპორტზე დაანათეს, ეგრევე ბარათზეც დაანათეს და მომიყვარახჩინეს უცბად რა. ანუ სახე მქონდა ისეთი რა, რომ ვერ არ მქონდა გადაწყვეტილი მართლა მეკიდა თუ არა და ამან უცბად გამომგლიჯა ტელეფონში სკრინი პასპორტის, ბარათიც არანაირი პრობლემა არ არის და მეთქი დეგეგე მაინც ავამბეჭდე თუ თიფრიში რომ დავიბრუნო, კიო ბაზარი არ არის, მაგას დაგიბრუნებთ. ხო და მოკლედ უცბად გამიტარეს, შიუ გააკეთეს, იქ ერთმა მითხრა დამელოდე ეხლაო, მოგხედავთო და ანუ მაგას თალკე მოგიყვებით რა. პირველ რიგში გეუბნებით, რომ ვაღიარებ, აი Apple-ის მარკეტინგი ძალიან მაგრაა მოწყობილი, აი
თავისი სექტა მაგრა უჭირავთ, ყველანაირად ქმნიან ისეთ პირობებს და ისეთ სიტუაციას, რომ სიცრუეში გაცხოვრონ და ანუ დეფიციტს ქმნიან ძალით, ესეთია მარკეტინგი. მართლა მაგრა, აი უმაღლეს დონეზე აქვთ მარკეტინგულად აყვანილი. ანუ როგორ ხდება უყურე, მივედი, ჯერ ერთხელ მივედი, მომიშორა ეგრევე თავიდან, მე ცოტა ისეთი როჟა ვარო, ბლატნოიო, ჩემთან შენ არ გესაქმება ვაფშეო, უკვდავები არიან ჩემთან მარტო. მიდიო იქითო მაჩვენა, იქით წავედი, ანუ ჩემ კოლეგასთან მიდიო, ჩემზე რანგით დაბალზეო, იმას უთხარიო და მე ისევ ჩემთან დაბრუნდებიო. ოღონდ რაზე ჯერ არ ვიცოდი. მივედი, ერთი სამთან მივედი და სამივე არწივი იყო ისეთი, რომ ჩემთან არა ძმაო, შენ არ გესაქმებაო. და მეოთხეზე გამიმართლა და ცოტა დაბალი რანგის ჯენიუსთან, ხო ჯენიუსები ქვიათ, ხო? უარ ვცდები. ჯენიუსთან მივედი და მითხრა რომ კიო, რა პრობლემა არისო და გოგო აღმოჩნდა. ეს გოგო, დაბალი გოგო იყო, iPad-ზე ცოტა მაღალი იყო. Apple Pencil-ზე და iPad-ზე ცოტა მაღალი გოგო იყო და მოკლედ აუხსენი რომ ყიდვა მინდა მეხუთე გენერაციის iPad Air-ის მეთქი, თავისი Apple Pencil-ით მეთქი, ოღონდ ერთი პრობლემა მაქვს მეთქი, საქართველოში ცხოვრობ და აუცილებლად duty free-ში კი არა და tax free მინდა დავიბრუნო მეთქი. არანაირი პრობლემა არ არის. პასპორტიც დავრჩა მეთქი, სახში მეთქი, უთხარი და მე უკვე ესე ვარ რა, თან ვერ გადამიწყვეტია ბოლომდე გავიძრო მაყუთი თუ არ გავიძრო და უკვე ესე ვარ იქნება მითხრას არავა და თქვენი კარგიც და წამოვალ მეთქი და ეგეთ არის რაღაც რა პრობლემაა, სკრინშოტი შენახული გაქო და კი მეთქი ესე უთხარი მომეციო მივეცი სკრინშოტი შუთ გადაატარა უცბად თავისი მაგიური პროგრამა ბარათი გააქო და კი ის ვარაგზა მაგმეთქი და ანუ აი ემოცია ისეთია App Store-ებში შექმნილი რომ ერთი თუ დაგითრიეს всё აი შენც უკვე რაღაცა გიტყდება სავიდე რაღაც მოკლედ აი ესეთი სიტუაცია მივედი დაასკანერეს ყველაფერი უცბად გამოაცუნცულეს ყველაფერი თავიდან ამ გოგომ ჯერ ხო არა ეს არ დამთავრებულა ეს იყო ამ გოგომ სახელი მკითხა, რა ქვიაო? გვარი აღარ უთხარ, იმიტომ რომ ჩვენი გვარები იმ სიგრძეა, რომ იქ ვერც ლაპარაკობენ. Mikheil მეთქი, ესე და მაიკ ჩაწერე მეთქი და ხო, ბაზარი არ არის და ჩაიწერა თავის ტელეფონში, ჩაინიშნა, ანუ შენ ეხლა დგები რიქშიო. აქ ხალხი თავზე გვახვევიაო, მაგრამ რეალურად არავინ არ ახვევია. დამთვალიერებელი მეტია, კრუგს არ ტყავენ სტენდებზე, იქ ბოდიალობენ და მიდიან, იმიტომ რომ ყველა ვერ ყიდულობს, რა თქმა უნდა, ძვირიან პროდუქციას და მაინც რიგში გაყენებენ, რომ აი ეს ილუზია შექმნან, რომ ელოდები, გესმის? ელოდები ძვირიანია, აი ეს ილუზიაც იქმნება, რიგში დგეხარ და როგორც იქნა რიგში მომიწია და მომიწია მისვლა ისევ იქითა მაგიდაზე, რომელმაც სადაც იქ არწივები იდგნენ და გამიშვეს აქეთ. ანუ ესე გაპამპულავებენ აი ის იმიჯი და ის აი ამ პატარა გარკვეულ დროის მონაკვეთში იქმნება, რომ შენ ელოდები და ანუ ვინც ახლა ელემენტარულად არ ერკვევა ესეთ რაღაცეებში, აი ეს ილუზია მართლა გექმნება, რომ ვა, ესე იგი მართლა რა მაგარია, რომ ხალხი ამდენი ახვევია, ამდენს ელოდები და შეიძლება მალე გაიყიდოს და ვაიმე უკვე პანიკებში ხარ. მოკლედ ეს სიტუაცია მოკლედ რა. ეხლა გავხსნათ. მანამდე კიდე რაღაცა მომაგონდება და მოგიყვებით. გავხსნათ ჩვენი ხო და ვისა რა ქვია, ვიდეოები ჩავიწერე ამ Apple-ის ყიდვის, რომ მე აქ ცუც რო ვიტყვი ხოლმე, არ დაიწყოთ, რომ შენ AliExpress-ზე გაქნა ვიდეო და ჩინურ საიტებზე ყიდულობ და მე გვატყუებო, იმიტომ არ ვარ გავ. იმ ვიდეოში თავიდანვე აღვნიშნე, რომ აი ეს ეკრანები ძალიან ცუდადაა გაკეთებული, ეკრანზე თიც რო აჭერ, აი იტყლარწება ესეთი რაღაცები. ძველ iPad-ებს ესეთი რაღაცა არ ჭირდა, ძველი iPad-ები მქონდა. ეხლა პირდაპირ გიპასუხებთ იმ კითხვაზე, თუ ესე არ მოგწონს, რატო ყიდულობო? ძალიან მოკლე პასუხია, რა თქვენ ტრაკის საქმეა, რატო ყიდულობ ეგ ერთი. თქვენ ფულს არ ხარჯავ, არც ვიპარავ, რომც მოვიპარო, მაინც თქვენ ტრაკის საქმე არ არის და ბოლოს და ბოლოს Samsung-ის მე7-ც მაქვს, Galaxy Tab-ი, ისიც მინდა რომ მქონდეს, ესეც მინდა, ორივე ექსპერიენსი უნდა მქონდეს, ვალდებული ვარ რომ თქვენ მოგიყვეთ. ვარგა, არ ვარგა, რა არ მომწონს, იმისი რა მომწონს, ამისი რა არ მომწონს და ასე შემდეგ. ამიტომაც ესე დამთავრდა ეს ყველაფერი. Happy end-ი ქვია თუ ცუდი დასასრული, ეს მერე გამოჩნდება. რეალურად რო დაფიქრდეთ, ხო? ეს iPad-ი მე ვიყიდე, ესე ვთქვათ, Procreate-ისთვის.
ვისაც ელემენტარულ დიზაინთან და რაღაც მსგავს მამაძაღლობებთან შეხებაში არის, Procreate არის პროგრამა, რომელიც ძალიან მაგარია და მხოლოდ Apple-ის ექსკლუზივია. ანუ მხოლოდ iPad-ებზე გამოდის ეგ პროგრამა და სხვათა შორის ძალიან კარგად დავარცხნილი და დახვეწილი პროგრამა. რეალურად აი ამ ხელა ფული გადავიხადე იმ პროგრამის გულისთვის. ოღონდ მარტო, სერიოზულად. აი ეს ვისაც მოწონს აი ეს იმენა აი შეგეთი ხმობ. აუ ამ ხმებზე YouTube-ში იმენა ხელებზე იმეს ისმევენ რა. ჩვენ რო ვიცით, ხო იცი? აი ეს რა მოწონთ ამისი ოღონდ არ ვიცი. კარგი, ეს არის ჩვენი და ჩაიგდო. ნუ თუ ამის არ დანახვა შეიძლება? აი ნახე რა, ჩაიგდო. Hello დაწერა და მორჩა всё რა. Так, აქ რა გვაქვს? დამტენი გვაქვს, სავარაუდოდ ეს დამტენი ან 18 ვატი იქნება, ან 20 ვატი იქნება და რა თქმა უნდა, ლამაზად შეფუთულია ესეთი კაბელი. всё, მეტი არაფერი რა თქმა უნდა. აქ ჩვეულებრივად სავარაუდოდ იქნება ვაშლის სტიკერები. და მაკულატურა, სადაც წერია, რომ პირში არ უნდა ჩაიდოთ, ტრაქში არ უნდა გაიკეთოთ და მსგავსი რაღაცა. ეს. ხო, ნუ ეხლა ესენი ერთმანეთს დასუნავენ, იცნობენ, თავისი ძმა მოუვიდა თუ პატარა შვილიშვილი და ნუ იცინი ხარ ეგრეა, მართლა ეგრე წერია, ყველაფერი დაწვრილებით წერია. ამერიკელებს წესი აქვთ ეგეთი, რომ ყველაფერზე უნდა დაწერონ. ჩიხონი თუ იყიდება, უნდა დაგიწერო, რომ iPad-ი არ მოყვება. და რაღაცა ბიოჰაზარდ რაღაცა რო უწერია, ბავშვმა პირში არ უნდა ჩაიდოს და ერთად გელს არ უნდა გაიკეთოს, ეგეც წერია ხოლმე. ყველა ინსტრუქცია ესე განმარტებულად. ესე ჩვენი Apple Pencil-ი, რომელიც არაფრის გამკეთებელი არ არის, გარდა იმისა, რომ 159 евро გადავიხადე. ხო, Galaxy S Tab-ის პენსილები გაცილებით დიდი ფუნქციონალურია, ვიდრე ესენი. ღილაკი არა აქვს, მაგრამ ორი დაბლ კლიკით აი ესე დაბლ კლიკი კი არა, დაბლ ტაპი უფრო სწორედ რო დააჭერ, просто Procreate-ში გეცვლება ინსტრუმენტი და გადადის საშლელზე. всё. ეხა რატო არ ვიყიდე Pro? ეხავე გეტყვით. ზედმეტი $300 არ გადავიხადე 120 Hz-ის გამო, მაგაში უნდა გადამეხადა უაზროდ $300 პლუსად და მეორე პლუსი, რასაც ეხლა ესენი თვლიან, არის აი ამას რომ მიაახლოვებ ეკრანზე, იქ ეკრანზე გეხატება კურსორი, ანუ სანამ დაადებ კურსორი მანამდე გეხატება და ზუსტად 7 წლის წინ თუ არ ვწდები, ეგ ფუნქცია ქონდა Galaxy Note-ებს. ხო გახსოვს? აი აქ რომ მიიტან, უკვე კურსორი ჩნდებოდა. და ამ ოჯახაშენებულებმა ეს ფუნქცია შემოიტანეს ეხლა iPad Pro-ებზე M2 რომელიც გამოუშვეს. ეს M1 ვერსიაა, აბსოლუტურად არანაირი სხვაობა არ არის ვიდეოს რენდერებს მე არ ვაპირებ და საერთოდ რო დაარენდერებ ამაშიც M1-იც და M2-ზეც თუ დაარენდერებ ვიდეო 10 წუთიან ვიდეოზე შეიძლება სხვაობა მოგცეს 7 წამმა სხვაობა M1-სა და M2-ს შორის. აქედან გამომდინარე, ეგეც გამოურიცხე, ისიც გამოურიცხე და ზედმეტად $300 გადახდა ნაღდად არ მიგება და მაგარი მკიდია ეხლა რა. უნდა ვხატო პროსტა ესე Procreate-ში და მორჩა. 120 Hz-ის მაგარი მკიდია, იმიტომ რომ დიდი სხვაობას ხატვის დროს ვერ ვნახავ და ეს არის და ეს. ეხლა რა დაჭდა ეს სიყვარული. აი ეს არის ჩეკი. მოიცა მოუსუმო ჩემი თვალებით 1 წუთი. 1118 ოიღო. აგერ თუ ჩანს 1118. ამ 1118 ევროდან უნდა დამიბრუნდეს თუ დამიბრუნეს 153 евро. უნდა დამიბრუნონ tax free. ანუ მივალ აეროპორტში ამას დავასკანერებ და ქეშად გამოვართვე, იმიტომ რომ 3-5 ბიზნეს დღეს გეუნებიან და ბევრი ქვეყანა უკან საერთოდ არ გირიცხავს ხოლმე და უკან რო ხარ საქართველოში წასული ვაფშე მაგარი კიდიათ და შეიძლება აღარც ჩაგირიცხონ. ამიტომ შეეცადეთ რომ პროცენტი დაბალი დაიბრუნოთ, მაგრამ ყოველთვის ქეში აიღოთ. აქედან გამომდინარე 153 ევროს დავიბრუნებ აქედან და ჩათვალეთ რომ iPad-ი ვიყიდე და Apple Pencil-ი პროსტა უფასოდ გამომივიდა რა. ეგ არის და ეგ მთელი მოგება. ხო, ეხლა ეკრანს თუ გინდა განახეთ. აი, შეხედე რა. აი სირცხვილი არ არის ეხლა ეს. აი, Apple-ის ხარისხზე ხო ლაპარაკობს უყოლა. ხო ხარისხიანია. აი ამას მაგრა არ ვაჭერ. აი ცვეთში არ ვაჭერ. ეხლა წარმოიდგინეთ ხატვას რო დაიწყე. ხედავ შენს? აი დაგაჭერინებ ხო, აი უყურე. შეხედე.
არ ვაჭერ, მაგრამ არა, თან ალაგ-ალაგ ძალიან მაგრა აქვს. ეს არასოდ. ანუ წარმოიდგინე ხა ჩანთაში თუ გიდევს ტამპერ გლასი თუ არ გაქვს დაკრული ზეთ, შეიძლება გაგებზაროს. იგივეა ამაზეც. აი ამ ლეპტოპზე ესეც ხო ხარისხიანია ყველაფერი. ეგ AliExpress-დან. ხო, ეს AliExpress-დან იასნია ხო, მაგრამ ესა ამაზე რაღაც იტყვიან, ეგ მაინტერესებს. ბარსელონაში. ბარსელონას App Store-ში და ის App Store-იც თუ არ ვიცი მე ელიევას ბაზრობა, მაშინ არ ვიცი. აი ამაზე რო კეტავ, აი ეს გემჩნევა ეკრანზე, კლავიატურა. გათვლა უნდა ყველაფერს და არაფერი არ უნდა, აი აქ ოდნავ, აი აქ უნდა დაიჭირონ ოდნავ პატარა სიმაღლე, რომელიც ვაფშე მაგარი კიდიათ. პროსტა არ აკეთებენ, იმიტომ რომ მონები არიან, მაინც და მაინც სწავლენ და იყიდიან. ნებისმიერი ყველაზე ჩაჯმული Windows-ის ლეპტოპი მომიტანეთ, პროსტა, რომელზეც კლავიატურა გადადის ეკრანზე. აი ნებისმიერი მომიტანეთ, პროსტა მანახით რა. აი ვინ იკადრებს ამას? ნონსენს რო დღემდე ბარდაჩუკი არ ეკეტება და იგივეს უშვებენ, ხო იცი საკეთს და იამკაზე თხრაშა ესე გადმოიწ. ხო არ აკეთებენ, მაინც იყიდიან. მაინც ყიდულობენ, ხო ყიდულობენ. ზუსტად იგივეა ეს. აი ეს რაღა უბედურება ძველ iPad-ებს ესე არ ქონდათ. აი ეს ეკრანები. ეხლა დაიწყებენ შენისი აჭერო და ეს ეკრანი ეგრე უნდა იყოს. ვის რაში ჭირდება? Galaxy Tabs არა აქვს ესეთი რაღაცები Samsung-ებს. მართლა არა. მაქვს სახში. და იმაზეც და აი ხო ამბობთ რომ ეს ყველაზე ხარისხიანია და ამაზე მეტი ძლიერი რელიგია არ არსებობს. აიგეთ ნებისმიერი Galaxy Tab და დააჭირეთ თითი, აი რაც შეიძლება მაგრა დააჭირეთ და არ გააკეთებს ესეთ რაღაც. აი ეს არის სირცხვილი, აი. და ალაგ-ალაგ უფრო მომეტებულად აქვს. აი ეს რა არის? აი ეს რა არის? ხო ვერ იტყვით რომ ბიუჯეტური მაქვს ნაყიდი. ამაზე ბიუჯეტური iPad-ებიც არსებობს. ამის გადაღების დროს იქ App Store-ში თქვი კიდევაც რომ კი მიუხედავად ამისა მაინც ყიდულობ. იმიტომ რომ ჭირდება პროსტო. მაგრამ ეს არის სიცხვი. კარგად ზამთრობ.